Pošta da ახალგაზრდა ტობის ეროვნული ცენტრი და წელს ამ ბანაკს ახორციელებს მერიის განათლების, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა საქალაქო სამსახურთან ერთად. ეს პროექტი გამოდის წელს და დამეწმუნებული ძალიან მაგარია, რომ ეს ყველანი ერთად ხავს. ეს ძალიან მაგარი პროექტია, ძალიან მაგარ ადგილას და ძალიან მაგარი ხალხის ორგანიზებით კეთდება და არწმუნებულია, როცა თბილისში ჩავალთ, ჩრონიკში გეტყვით, რომ იმის არწმუნებს, რომ თქვენ ის სიკეთე, რაც ბანაკში ხორციელდება და ის ფასეულობები და ღირებულებები სწორად მოგეწოდოთ, ბევრი იწვალეს, ბევრი იშრომეს, ბევრი იფიქრეს, პროგრამა შეიმუშავეს, რომლითაც თქვენ ამ 4 დღის განმავლობაში დაერთობით დება, თქვენ ესეთი რისკი გაწიეთ, მოდის დავარქვათ ამას რისკი. Да, гаврობის განკარგულების საფუძველზე და ძალიან ბევრი ორგანიზაცია. როდესაც ჩამოვძანდით, მადლობა ზედეთყვი ხოლდეთ ადამიანს, ჩემს კოლეგას ზურაბ სოფურაშვილს, რომელიც დაუღალავ შრომის საფასურად აი ეს თქვენ დაგახსენეთ. Ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი, ქალაქ თბილისის მერიის განათლების, სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა საქალაქო სამსახურთან ერთად ახორციელებს შაორის მომავლის ბანაკს, რომელიც წელს უმასპინძლებს 1280 ახალგაზრდას. ბანაკის მსვლელობის განმავლობაში ახალგაზრდები მიიღებენ არაფორმალურ განათლებას, ასევე ჩართულები იქნებიან სპორტულ, კულტურულ ღონისძიებებში. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი და თბილისის მერის განათლების, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახური წელს პირველად ერთობლივად ვახორციელებთ ყველაზე მაგარ პროექტს. ეს არის ყველაზე საინტერესო, ყველაზე სანახაობრივი და ყველაზე მომხიბლელი პროექტი ახალგაზრდებისთვის და ვფიქრობთ, რომ წელს ჩვენ ახალგაზრდებს გაუკეთეთ პროექტი, რომელიც ყოველთვის გაგრძელდება და მოუწოდებთ ახალგაზრდებს მიიღონ მონაწილეობა ამ პროექტში, დარეგისტრირდნენ, წარმოადგინონ სტუდენტის ცნობა და შესაბამისად ჩვენ ერთობლივად შევძლებთ მოვახდინოთ ახალგაზრდების განათლების და სპორტულ-კულტურული ღონისძიების ორგანიზება შაორში. ძალიან კარგი გარემო დამხვდა, კარგი ბავშვები, კარგი ლიდერები, კარგი პროგრამა და რა ვიცი, ძალიან მიხარია რომ მოვხვდი აქ და კარგ სიახლესაც ველოდები, რა ვიცი, კარგია, ბედნიერი ვარ ძალიან.